მოგესალმებით ხალხო. წილკნის ღვთისმშობლის შობის საკათედრო ტაძრი. და ჩემი სტუმარია წილკნის და დუშეთის მიტროპოლიტი მეუფე ზოსი. დიდი მადლობა მეუფეო, რომ ჩემი სტუმარი ხართ. მადლობთ. და დიდი მადლობა უფალს, რომ ამ შესანიშნავ ადგილას ვარ ცხოვრებაში პირველად. კაიხარ. მე მინდა თქვენთან საქართველოს ეკლესიაზე საუბარი და პატრიარქის საუბარი შორიდან დავიწყო. მე ვიცი, რომ თქვენ დიდი ხანია ეკლესიის წევრი ბრძანდებით, ღრმა ბავშვობიდან, თქვენი ოჯახის დამსახურებით და ასევე ბატონ სერგოდან ვიცი, რომელიც თქვენ დღეს გვესწრება და ამოწმებს, რომ რამე არ შეგვეშალოს, რისაც ბატონ სერგოსაც მადლობა მინდა გადავხადო. სერგო ვარდოსანიძეა საუბარი მაყურებლებისთვის, რომ იყოს ცხადი. მე მინდა შორიდან დავიწყო საიდან გახსოვთ საქართველოს ეკლესია და რაც გახსოვთ ის ვიცი რომ საბჭოთა კავშირია და როგორია ის ეკლესია ჩემი ბავშვობა ჩემი ეს პირველი წლები სულიერი ცხოვრებისა უწმიდესი პატრიარქი მელქისედეკის მოღვაწეობასთან იყო დაკავშირებული. ეს იყო ურთულესი პერიოდი ქართული ეკლესიისა, როცა ათეიზმი მძვინვარებდა ჩვენს ქვეყანაში და ეკლესია ყოველ მხრივ იყო შეზღუდული, შევიწროებული. უწმიდესი ხანდაზმულობის გამო ხშირად ავადმყოფობდა და ვერ ახერხებდა ხოლმე ხშირად მსახურების ჩატარებას ტაძარში და დრო და დრო ხდებოდა მღვდელმთავრების სხვა ეპარქიებიდან მოწვევა, რომ სამღვდელმთავრო წირვა შესრულებული იყო სიონში. მახსოვს, რამოდენიმეჯერ მაშინ მოწვეული იქნა მიტროპოლიტი ეფრემი, მომავალში პატრიარქი და ის დამამახსოვრდა იცით სამუდამოდ მისი ქადაგებები. მსახურება იმდენად არა, რამდენადაც აი წირვის შემდგომ ჰქონდა მას ძალიან კარგი ქადაგებები. საოცრად განსავლული კაცი იყო უწმიდესი ეფრემი და მონასტრულ ცხოვრებაში ჩახედული, თვითონ ჰქონდა ეს გავლილი ეს მონასტრული ცხოვრებայի და დანჯული კაცი იყო, იცით, ნაპატიმრალიც კი იყო გადასახლებაში და აი მისი ქადაგებები დღესაც მახსოვს, შემცრა იმისმა ქადაგებებმა ჩემი სული და მახსოვს, სულ მეკითხებოდი ხოლმე ცხონებულ ბებიაჩემს, იქნება ის ვებო ტაძარში, იქნება თუ არა და როცა იქნებოდა, იქნებაო, ის იქნებაო, იცით, სახელიც კი არ ვიცოდი ეფრემისა და მიხაროდა მასთან შეხვედრები და გამიხარდა, რომ საქართველოს ეკლესიამ მელქისედეკის გარდაცვალების შემდგომ გააკეთა სწორი არჩევანი და უწმიდესი პატრიარქი ეფრემი იქნა აღსაყდრებული პატრიარქად დადგენილი. როგორც გითხარით, ეს იყო ნამდვილი ბერი. ბერი იყო, იცით, ბერი იყო, შინაგანა მთელი არსებით იყო ნამდვილი ბერი და მაინც მისი მოღვაწეობიდან მინდა გავიხსენო, წიგნების გამოცემა მოახერხა პატრიარქმა დაბეჭდა ახალი აღთქმისა და ლოცვანის, ეს უკვე იშვიათობა იყო ქართულ ეკლესიაში, ათეიზმის პერიოდი იყო, ხალხს სახარება აღარ ჰქონდა, იცით, ლოცვანი არ იყო და ეს შეძლო უწმიდესმა ეფრემმა, მაგრამ ამაზე უფრო დიდი წარმატება იყო 63 წელს მან შეძლო მცხეთაში გაეხსნა სემინარია ქართული. მცხეთის სასულიერო სემინარია. ძველი თაობის სასულიერო პირები უკვე ცოტანი იყვნენ შერჩეული, ვისაც რაღაც საეკლესიო ჰქონდა განათლება მიღებული და ახალ თაობას აღსდაჭირდებოდა, განათლება ჭირდებოდა და აი ნამდვილად აი დიდი გამარჯვება იყო უწმიდესი ეფრემისა. დიდი წარმატება იყო მთელი ეკლესიისა, რომ მცხეთაში იქნა სასულიერო სემინარია დაარსებული. უწმიდესი პატრიარქი ილია პირველი რექტორი იყო ამ სემინარიისა და იქ მოღვაწეობდა ძალიან დიდ ხანს წლების განმავლობაში და
მე როცა მომიწია სწავლა მცხეთის სემინარიაში მე თვითონ სარგებლობდი ხოლმე მაშინდელი კონსპექტებით უწმიდესის მიერ შედგენილი კონსპექტებითა და დღესაც აი მაშინდელ ტიბიკონს აი მანქანაზე გადაბეჭდის მაშინ ციგნები არ იყო სად იყო ნაკლებობა იყო ციგნებისაი და ეხლაც კი იმითავს სარგებლობ ხოლმე ჩემს მდელმთავრობაში და როცა რაღაც გასარკვევია იქ ვიხედები ხოლმე და სულ მახსენდება უწმიდეს ილიას ხვაწლი რამოდენა შრომა გასწია მან ქართული სემინარიისათვის და მე უფრო იცით რა მინდა გითხოთ თქვენ რა პერიოდსაც საუბრობთ ეს არის დაახლოებით 60-იანი წლების დასაწყისი 50-იანი წლების ბოლო ვინ არის ამ პერიოდში მრევლი ანუ ის ადამიანები რომლებსაც არ ეშინიათ არც საბჭოთა კავშირის პირობითად აი თქვენ ვისთან ერთად დადიხართ ეკლესიაში როგორ ხდება ამ ათეისტურ სამყაროში ახალგაზრდა ბავშვის ეკლესიაში და პატრიარქის ქადაგების მოსმენა იცით აი სანამ პატარა ვიყავი ადვილი იყო ეს ჩემთვის ბიბლიაჩი მატარებდა ხოლმე მაგრამ როცა სკოლაში შემიყვანეს უკვე და იქ მე ღვთის საგმობი მესმოდა უკვე ხოლმე აი მაშინ გამიჭირდა იცით უკვე მე მაშინ დავიწყე მალვა სულიერობისაი მას მალავდი სკოლას ხო ვერ დაუპირისპირდებოდი იქ ათეიზმი იყო გაბატონებული და იქაც უნდა გესწავლა უნდა წარმატებული ყოფილიყავი სკოლაში და მახსოვს აი როცა სულიერობას მალავდი უკვე მოუკედი ეკლესიაში სიარულს ან ნაკლებად დავდიოდი ან უკან ვდგებოდი რომ არ ყოფილიყო გამოჩინებული მახსოვს უკან ვიცოდი ხოლმე დადგომა რომ თუ ვიღაცამ კითხავ და რატო ხარ შვილო აქ შენ ვიტყოდი ან არქიტექტურა მაინტერესებს ან რაღაც სხვა გალობა მაინტერესებს და უკვე შიში იყო იცით სკოლას ვერიდებოდი არ მინდოდა იქ ვეღარ ვაცხადებდი ჩემს რწმენას და ცხონებულებია ჩემი განისტიდა ამას იმას ეგონა რომ მე ეკლესიას ჩამოვშორდი მაგრამ სხვა გზა არ იყო ფარავდი ამას ვინახავდი ფარულად ვინახავდი ჩემს გულში უწმიდეს ეფრემთან მახსოვს ერთი ასეთი შეხვედრა ერთხელ მახსოვს საღამო ხანი იყო კვირაცალი შაბათ საღამო და აი ესე ჩუმად სიონში უკან ვიდექი ჩემთვის და გალობას ვისმენდი ამ საეკლესიო გალობა მაინც წარიდაცა ჩემი სული სადღაც დაფრინავდა და ვდგევარ კარებთან ვდგევარ და მახსოვს ვიღაცის დაშინებული მზერა ვიქცენი დაშინებული მზერა მივხედე და პატრიარქი ეფრემი დგას და მიქნევს ასე ხელს მოდი ჩემთან პატრიარქი კარებში იდგა იცით და შიშმა მომიცვა მაგრამ მეტი რაგსა მქონდა გადავდგი ნაბოდენიმე ნაბიჯი მივიახლე მას ისიც კი არ ვიცოდი რომ ლოცვა კურთხევა მეთხოვა მისთვის და შვილო დაყოებით მითხრა სკამი იდგა იქ ერთი აი ეს სკამი ვაიხეო და დაძერში შეიტანეო იქ შესასვლელში ავიღე ეს სკამი რახან ამაზე მეტი არ მომთხოვა გამიხარდა და წავიღე და მივიტანე და შუა დაძერში დავდგი ის სკამი ხოლმე მე შემოგწევდა პატრიარქი ეფრემი დაძერში იქ გაესაუბრა მივიდნენ კურთხევაზე მასთან და სკამი რო დაინახა იქ მითხრა შვილო ეს სკამი აიღეო და აქეთ გადმოდგიო და იცი და ეს პირველი შეხვედრა იყო უწმინდესთან ესეთი ახლო აი მაშინ დავილოცეს ავით მიხარო და ეს იყო დიდი სიხარული ჩემი რომ უწმინდესმა ესე თბილად ამლოცა მაშინ და უწმინდესი პატრიარქის დროს უკვე მოხდა კურთხევა ეპისკოპოსად უწმინდესი ილიასი ფაქტიურად ეფრემის გამოსხდილი არის ჩვენი განსვენებული პატრიარქი იმან შეამსადა იგი იცით აი მე უკვე მაშინ ბავშვობაში მესმოდა რომ მოხდებოდა შემდგომ პატრიარქს ისიქნებოდა ეკლესიის წინამძღოლი მაგრამ ეფრემის გარდაცვალების შემდგომ უწმინდესი დავითის უპირატესობას ქიროტონით უპირატესი იყო იცით უწმინდესი დავითი ადრე იყო ნაკურთხი თან უფრო მეტი წლები ჰქონდა მას ნამსახური და ამას მიანიჭეს ნიშნულობა ეკლესიაში და პატრიარქად იქნა უწმინდესი დავითი გამორჩეული, დადგენილი. რაც შეეხება დავითს, იცით,
ეფრემთან შედარებით ახლა ის საღვთისმეტყველო განსავლულობა არ ქონდა უწმიდეს, მაგრამ საოცარი ნიჭი ქონდა პატრიარქ დავითს ადამიანის ცნობისა, ის საკვირველი ნიჭი ქონდა. მახსოვს სტუდენტი ვიყავი მაშინ უწმიდესი დავითის დროს და მე სემინარიას უძღვებოდა მიტროპოლიტი გაიოსი. და ზაფხულში მე ერთი სტუდენტი და კიდევ მეორე იყო მირიანი, შემდგომში ისიც მღვდელმთავარი მეუფე თადეოსი, ისიც მღვდელმთავარი გახდა მომავალში. ჩვენ ორი სტუდენტი დაგვტოვეს ყარაულებად სემინარიაში. უნდა მიგვექცია ყურადღება სემინარიის შენობისათვის და იქ მონასტერში წირვა-ლოცვაშიც უნდა მიგვეღო მონაწილეობა და რექტორმა მეუფე გაიოსმა მითხრა, რომ შენ ჩამოხვალ საპატრიარქოში და ეს 2 თვე თქვენ რომ დაგჭირდებათ რაღაც ხარჯი, ამის ფულს ჩვენ გამოვიცეთ საპატრიარქოშიო. ჩავედი მე ახლა პირველი შემთხვევა იყო ძველი საპატრიარქო იქ სიონთან რომა იყო. იქ პირველ სართულზე იყო კანცელარია დიდი და მეორე მხარეს იყო უწმიდესის მისაღები კაბინეტი. და მაშინ მიტროპოლიტმა გაიოსმა მახსოვს ეს თხოვნა, რომ აი რაღაც თანხა უნდა გამოყოფილიყო ჩვენი 2 თვის ხარჯებისათვის, ჩემი და მეუფე თადეოს მირიანისთვის, შეიტანა უწმიდეს დავითთან. მას უნდა თანხმობა მიეცა. კარები იყო დარჩენილი უწმიდესი პატრიარქისა და ისეთი საშინელი ის გავიგეთ ხმები, ეგ ყაჩაღები, ეგ ავაზაკები სემინარიელების მისამართი, მაგათ ფულს როგორ მივცემ მე, ვინ არიან ეგ, შემოიყვანეთ ეგ და იქ კანცელარიაში ყველას ფერი ეცვალა, იცით, დივანს, მე მანქა ყველას და განკალმა ამიტანა, მეთქი ნეტა აქ არ მოსულიყავი და ფული კი არა, აქ რა მინდოდა, მაგრამ გამოვიდა მიტროპოლიტი გაიოსი და წამოდიო უწმიდესი გიხმოვსო და შიშისაგან ფეხს ვერ ავდგავდი, იცით, მომკიდა ხელი და შემათრია იქ კაბინეტში. უწმიდესმა დავითმა რომ დამინახა ასეთი შეშინებული, მითხრა გაიოსმა, მიდიო და ლოცვა კურთხევა სთხოვიო და კანკალით მივედი და ვთხოვე დავითშოქე მისინ და შემხედა, იცით. აი ხო ესეთი განრისხებული იყო. და ასეთი განრისხებული პატრიარქი არ ვიღაცაზე იყო გაბრაზებული და შემხედა, იცით და მე მკითხა რომ მშობლები ყავსო შვილო და ამოილუღლიღე კი მეთქი უთხარი და თავზე გადამისვა ხელი და იმას უთხრა იქ გაიოზი ედგა ფერზე რომ ამის გულში რა ხდება ყველაფერი ვიციო კიდე გადამისვა თავზე ხელი და მომეფერა და დიაკვნად გაკურთხებ შვილო აქ ჩემი დიაკონი იქნებიო. იცით, აი, გაუგნებული ვიყავი, ჯერ შეშინებული, განკალებული და ეხლა პატრიარქი მეუბნება დიაკონი იქნები, ჩემი დიაკონიო. ოფერებით. ხო და ვერ თქვია ისევ მის ხელსა იქიდან წამოვედით მე და ის მიტროპოლიტი მეუბნებოდა გაიოსი რომ როგორ ყვარები ხარო შენო ღმერთო. რამ შეცვალა პატრიარქის ის დიდი მხელვარება, რაღაც სიკეთე აი დაანახა ღმერთმა ჩემში და იმას მოეფერა, იმას გადაეფარა და 2 კვირის შემდგომ დიაკვნად მაგურთხეს სიონის საპატრიარქო ტაძარში. იმის მერე უკვე სასულიერო, ეს იყო 76 წელი. მე უფრო იცით რა მაინტერესებს ამ პერიოდში ჩემი დაკვირვებით და ჩემს სტუმრებსაც ეს უთქვამთ. სასულიერო პირობა ბუნგებიანი საქმე არ არის, პირიქით. პრობლემური საქმეა, იმიტომ რომ მთავრობა ამას არ მიესალმება, ხალხიც აი ათეისტურ საზოგადოებაში ცხოვრობს, მაინც და მაინც არ არის აღფრთოვანებული ამ პროფესიით. რა აძლევს ახალგაზრდა ხალხს, ადამიანებს იმ სტიმულს, რომ ეს ნაბიჯი გადადგან ამ პერიოდში? იცით, ჩემებიც კი ვერ შეხვდნენ სათანადოდ ამ ნაბიჯის გადადგმას. დედაჩემი ბევრი ენერგიულა, სხვებსაც მაშინ საძრახისი იყო, იცით, აი, დასაქმობი იყო. ეს ისეთი იდეოლოგია იყო მაშინ გამატონებული. არ იყო ადვილი ამ ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ როცა ამისთვის ხარ მოწოდებული,
როცა ეს არის შენი მოწოდება, შენ არჩევანი აღარც აგაქვს არჩენილი, ეს უნდა გააკეთო. ამას უნდა გაყვე. ის არის შენი სიხარული. ის შენი ტკივილიც არის და შენი სიხარულიც. იმას უნდა გაყვე. არჩევას აღარ გიტყვებს უფალი. თუ შეეწინააღმდეგები უარესი არის. ის არის სიხარული შენი. ამან მე ტკივილებიც მომიტანა, მაგრამ სიხარულიც ყველაფერი აქედან. რა იცვლება 70-იანი წლების ახალგაზრდა ადამიანის ცხოვრებაში იმით, რომ ის სასულიერო პირი ხდება? საზოგადოების თვალში რა იცვლება? ოჯახში რა იცვლება პირობითად? იცით, მე მახსოვს ერთხელ მიტროპოლიტი დაგაიოზი მცხეთ-სვეტიცხოველში მსახურობდა, ასრულებდა მსახურებას და სემინარის რექტორი იყო და სვეტიცხოვლიდან სამთავროს მონასტრამდე ფეხით მოიდომა ასვლა და მე მას გვერდზე მივყვებოდი. ეხლაც მახსოვს, აი ხალხის, აი სიბრალულით რომ მიყურებდნენ, აიცით, ვებრალებოდი. ახალგაზრდამ დაიღუპა თავი დაახლოებით, აი ვებრალებოდი, ახალგაზრდა კაცი ვის მიყובה, სად არის, მაგრამ ეხლაც გრძნობ ამ უხერხულობას, მაგრამ მეტი გზას არ გიტყვებს უფალი. ის არის შენი სიხარული, ის უნდა მოითმინო. ის ამ ხალხის თვითონ მშობლების დამოკიდებულებაც. არც იმათგანი იყო, იცით, თანხმობა, მაგრამ აგეგევნებით, ეს არის მოწოდება შენი. ამისთვის ხარ გაჩენილი და ეს უნდა გააკეთო. ტკივილიანია ეს გზა, მაგრამ სიხარულიც ეს არის შენი. ესია. ესეთ რამე მინდა კითხოთ მეუფე, თქვენ როგორც დამკვირვებელი და როგორც სასულიერო პირი იმ ცოტა ადამიანთა შორის ხართ, რომელიც ერთზე მეტ პატრიარქის არჩევას მოსწრებია. იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილი, ჩემი ჩათვლით, ფაქტობრივად დავიბადეთ პატრიარქ ილია მეორის პირობებში და ჩვენ ახლა ვნახეთ პატრიარქის არჩევნები. მანამდე ჩვენ ეს ნანახი არ გქონდა. მე მინდა თქვენს მიერ ნანახ პატრიარქის არჩევნებზე გკითხოთ. რა მოვლენაა ეს იმ საზოგადოებაში? გნებავთ ეს იქნება პატრიარქ მელქისედეკის, პატრიარქ ეფრემის, ან პატრიარქ დავითის, პატრიარქ ილიას არჩევა. ეს ვიცით ახლანდელი პატრიარქის არჩევას რა გამოხვავრება მოყვა ამ საზოგადოებაში, მაგრამ ჩვენ მაშინ რა ხდებოდა ეს არ ვიცით. უკვე იგრძნობოდა, იცით, უწმინდესის პატრიარქად არჩევისას, აი რაღაცა სხვა დრო, ახალი დრო ახლოვდებოდა, აი ეს დევნა ქრისტიანობისა უნდა რაღაცით შეცვლილი იყო, უნდა შერბილებული იყო. ეს მოლოდინი იყო, იცით, ამას ელოდა ხალხი. ამისთვის იყო უწმინდესი გამორჩეული. იმ დროს ძალიან დიდი დაწაბულობა იყო ეკლესიაში, იცით, აი ნახევარი თითქმის მღვდელმთავრებისა, 3 ახსოვს მიტროპოლიტი ჩვენი გაიოსი კიდევ 2 მღვდელმთავარი წინააღმდეგნიყვნენ ამისი. არ ვიცი, იცით, ეხლა მე ვერ ვიტყვი, რომ ისინიც ეკლესიასთვის ზრუნავდნენ. მათაც ჰქონდათ თავიანთი შეხედულებანი, მაგრამ შინაგანად მჭერო და ვიცოდი, რომ ღმერთის ნება იყო, უნდა ყოფილიყო პატრიარქი ილია. არის, იცით, აი განგებულება ღმერთისაი, რისაგან განსასრული და არის კაცობრიული ნებაი. ზედმეტად კაცობრიულ ნებას მინდობაი, როცა ღმერთისგან უკვე რაღაც განსასრული არის, ეს არ არის კარგი და აი ეს დაწებულობა მაშინ რომელიც ეკლესიაში სუფევდა, მიტროპოლიტთან ახლოს ვიყავი გაიოსთან და ეს გულს მიკლავდა ძალიან და კიდე მადლობა ღმერთსა, რომ შეიგნო მან და იმ სხვებმაც, რომ ეკლესიის ერთიანობისათვის უკეთესობისთვის დათმობა იყო საჭირო და აი მაშინ ეს დათმობა მოხდა და თვითონ უწმინდესის აღსაღდრებაში მე მეუფე გაიოსმა მიიღო მონაწილეობა. ეს სიხარული იყო, ეს გამარჯვება იყო სიკეთისა მაშინ და მაშინ პატრიარქი ილია იქნა არჩეული პატრიარქად. იქნა მამათავრად არჩეული და ამას ელოდა ხალხი, ეს უნდა მომხდარიყო, იცით, ეს რაღაც ახალი დრო დგებოდა,
ახალი იყო გასაკეთებელი, ახალი გამოწვევები იქნებოდა ეკლესიისა და ვერც ერთი, აი ახლა მე მთელი შეგნებით განვაცხადებ, რომ ვერც ის მიტროპოლიტი რომანოსი, უხუცესი მღვდელმთავარი, რომელიც ფიქრობდა, რომ იმას ეკუთვნოდა პატრიარქობა, ვერც ერთი იმ სიმძიმეებს ვერ გაუძლევდა იმ სირთულეებს, რაც უწმიდესმა შემდგომ დაითმინა თავის მოღვაწეობაში. ილიამ რაც დაითმინა. და აი ნამდვილად ღმერთისგან იყო განსასრული ადრიდანვე მისი მამამთავრობა. ეს მე ვიცი ეს. ამას მე თავიდანვე ვცნობდი. რა გამოწვევებია ის, რაც ახალ არჩეულ პატრიარქს ხვდება ეკლესიაში და რითი განსხვავდება პირობითად? მე მესმის, რომ ეკლესია ერთიანია, ის ძალიან კონსერვატიული ორგანიზმია, მაგრამ პატრიარქის ცვლილება ეკლესიაში ყოველთვის რაღაცას ცვლის. ჩემი დაკვირვებით. აი რა იცვლება ქართულ ეკლესიაში პატრიარქის ცვლილებით ამ შემთხვევაში? რა არის ის ახალი გამოწვევები, რომელსაც პატრიარქი ილია განსხვავებულად ხედავს? იცით, მე ძალიან ხშირად უწმიდესი პატრიარქი ილიას მოღვაწეობას ვადარებ ხოლმე ბიბლიაში, აი მოსესგან ებრაელების ეგვიპტიდან გამოყვანებას. ეგვიპტელთა მონობაში იყვნენ ებრაელები დიდხანს და დადგა დრო, როცა ესენი აქედან უნდა გამოეყვანა ღმერთს. ამისთვის იყო მოსე წინასწარმეტყველი შერჩეული. ამან ეს გააკეთა, მაგრამ იმდენად დამახინჯებული იყო ებრაელთა აზროვნება ტყვეობაში, იმდენი ტყვეობიდან, იმდენი ცუდი ჰქონდათ გამოყოლილი, რომ ამისგან გათავისუფლებას 40 წელიწადი დაჭირდა ებრაელების ხეტიალი უდაბნოში. 40 წელიწადი ამყოფა უფალმა ებრაელი, იქიდან კი გამოიყვანა, მაგრამ იმისათვის, რომ განეწმინდა ისინი და იმ აღთქმული ქვეყნისთვის შეემსადებინა, აი 10 წლები გახდა საჭირო. მე მგონია, რომ უწმიდესი პატრიარქი ილიაც უფალს გამორჩეული ყავდა იმისათვის, რომ აი მძიმე ათეისტური პერიოდიდან გამოეყვანა ეს ურწმუნოების პერიოდიდან როგორღაც გამოეყვანა ეს ხალხი და სინათლეზე გამოეყვანა ისინი. აი ამას ვადარებ ხოლმე. ეს მოხდა უწმიდესი ილიას შემთხვევაში. ეს არ იყო ადვილი, იცით, აი თუნდაც აი ინტელიგენციის შეუმფრუნება აქეთკენ. არ იყო ადვილი. რწმენა დაკარგული იყო ხალხი. თვით სასულიერო პირებშიც კი ის აღარ იყო შერჩენილი. აქ რამდენი შრომა იყო საჭირო, რომ ის აი ურწმუნოების პერიოდიდან გამოსულიყო ადამიანი, გათავისუფლებულიყო იმ არასწორი წარმოდგენებისაგან კაცი და უფალს დაბრუნებოდა იგი და ამას ვადარებდა და მჯერა, რომ ამისთვის იყო იგი ღვთისაგან მოწოდებული და შერჩეული და ამას აკეთებდა იგი. რა არის ის მექანიზმები, რითაც ის ამას აღწევს? შეიძლება ეს გინდოდეს ეს გააკეთო. შეიძლება ურწმუნო ხალხი ათეისტი ცხოვრები გამოიყვანო რაღაც დასაკეთებად. ამას მარტო თვითონ ვერავინ ვერ შესძლებს. რკინის კაციც რომ იყოს, თუ არ შეეწია უფალი ღმერთი. ყველაზე დიდი შეწევნა ღმერთის რწმენა არის და მისი სასუება. ღმერთს მინდობაი არის. თუ მას მიენდობა კაცი, ღმერთი შეაძლებინებს და ამას გააკეთებინებს უფალი. იმას ენდობოდა. მხოლოდ მისი შეწევნით უნდა მოხდარიყო ამის გაკეთება ეკლესიაში. ეს არ იყო ადვილი ამ ათეისტური პერიოდიდან, იცით, აი რწმენა გადაგვარებული, დაჩაგრული ხალხის გამოყვანება იქიდან, იცით, როგორი ადვილი არ იყო ეს ადვილი, მაგრამ ღმერთი ეწეოდა მას და დედა ღვთისმშობელი ჩვენი ის ეხმარებოდა უწმიდესი. მთავრობის დამოკიდებულება რა არის ახალარჩეული პატრიარქის მიმართ იმ პერიოდში და ასევე პირობითად როგორ ხდება ის, რომ საზოგადოება, რომელიც ძალიან ინერტულია მანამდე ეკლესიის მიმართ, თქვენ გამონაკლისი ბრძანდებით თქვენი ოჯახიდან და თქვენიდან გამომდინარე, რომ ეკლესიაში ადრე მოგიწიათ მისვლა, უფრო ადრე ეზიარეთ ამ ყველაფერს, მაგრამ რაღაც მომენტიდან მთელი საზოგადოება ინტერესდება და ეს მომენტი ილია მეორის პატრიარქად მოსვლას ემთხვევა.
მე მაინტერესებს ამას მთავრობა როგორ ეგუება ერთის მხრივ და დღევანდელი გადმოსახედიდან თქვენ რას მიიჩნევთ ამ ტალღის გამსაზღვრელ ფაქტორად? იცით, მე არ ვიცი ახლა ეს მახსენდება უწმიდესი პატრიარქი ილიას აღსაყდრების 10 წელი რომ შესრულდა. აი მთავრობასთან დამოკიდებულებას ეს უფრო ასახავს. მაშინ მე სემინარიის გარდა საპატრიარქოს საგამომცემლო განყოფილებას უწყებოდი. ხო და ეს თარიღი ახლოვდებოდა, ესე იგი ეს არის 87 წელი. 17-ში ხო დადგენდა მოხდა 10 წლის შემდგომ. ახლა ესეთი თარიღია, ეს უნდა აღინიშნოს ეკლესიაში. მაშინ ეკლესიაში გამოდიოდა ჟურნალი ჯვარი ვაზისა და გაზეთი მადლი. ნუ რა, ეკლესია უნდა გამოეხმაუროს ამ თარიღს და მე მოვახსენე უწმინდეს შევახსენე რომ თქვენ უწმინდესობა აი ესეთი თარიღი მოდის მნიშვნელოვანი და უნდა გაკეთდეს რაღაც კარგი მისალოცი წერილი. მარტო მისალოცი არა, უნდა მიმოიხილო, შეფასდეს ეს აცლიანი მოღვაწეობა თქვენი ეკლესიური ცხოვრებայի და ეს მე მილოცვა მთელი ეკლესიისა უნდა იყოს ბოლოს წარმოდგენილი. ხო და მე ვიფიქრე რომ უწმინდეს ვინმეს დაავალებდა ამას და ხელ ველოდები რომ ეს მასალა როგორმე მოგვაწოდონ ჩვენ და როცა ვერ მივიღე ვერაფერი მე თვითონ შევკადრე მას. თქვენ უწმინდესობა თუ თქვენ მე მაგურთხებთ მე გავაკეთებ ამას და თქვენ მოგართმევთ იმ წერილს. გაუხარდა მაშინე გადამსახა ჯვარი და კი მე უფრო თქვენ გააკეთებთ და მე მაჩვენებ. რამდენიმე დღე მომდი ამ იმას წერას. ხლა აღსაყდრებიდან ვიცოდი მე თვალს ვადევნებდი იმას ასე თუ ისე რაღაც ნაცნობი იყო ის რაც ხდებოდა ეკლესიაში ის წარმატებები ყველაფერი და ძალიან კარგი აი ხლა ძნელია საკუთარ იმაზე არ უნდა აკოშერინა ნამუშაკები მაგრამ კარგი წერილი იყო სხვა შორის ვერიდებოდი ზედმეტქებას ეხლაც ვერიდები არ მიყვარს მაგრამ ის რაც ეკლესიაში მოხდა ეს 10 წელიწადი მიმოვიხილე კარგად და უწმინდესის მოღვაწეობაში ნუ შევაფასეთ ღირსეულად და ბოლოს აი მისალოცი მთელი ეკლესიის მღვდელმთავრების ულოცავდით მას ამას. რამდენიმე დღის შემდეგ ეს მე მივიტანე საპატრიარქოში და მივართ უწმინდეს და წამიკითხეო მითხრა და ერთად მე წავიკითხე ის წაუკითხე მას აი ახლოს ვიყავით და ძალიან მოეწონა ძალიან იცით ძალიან მაყოფილი დარჩა და მითხრა რომ კარგიო მე უფრო ამასო ჩვენო გადავცემთ რელიგიის საქმეთა საბჭოს მაშინ ასეთი საბჭო არსებობდა რომელიც განაგებდა ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის ურთიერთობას იმათ გარეშე არაფერი არ დაიბეჭდებოდა ჯერ იმათ უნდა წაიკითხათ იქის მასალა და თუ იქიდან მოწონება იქნებოდა მერე შეიძლებოდა ჩვენ დაგვებიშ ცენზურის როლს ასრულებდა უფრო მეტი იყო ცენზურა კიდე ცოტა არის იცით იქ უფრო სხვა ისინი იყო და ნუ თვითონ დაიტოვა უწმინდესმა და 2 დღის შემდეგ მიხმეს საპატრიარქოში და ისეთი შეწუხებული იყო პატრიარქი ილია ძალიან შეწუხებული იყო და რაღაცა გაკვირვებული იყო რომ მე უფეო ჩვენ ხო ერთად წავიკითხეთო ესო და როგორი კარგი როგორი რატომ არის ასეთი გაღიზიანებული რწმუნებული რატომ არის უკმაყოფილო ასეთიო საბჭო და იქნებო თქვენო მიხვიდეთო და გაარკვიოთო რატომ არიან უკმაყოფილონიო და ნუ მაშინვე წავედი მე მაშინ პლეხანოზე იყო ხოლმე ეს საბჭო რელიგიის საქმეთა საბჭო და მე ასეთი აღელვებული საბჭოს რწმუნებული ბატონი ანზორი ცოტა კაი კაცი იყო სხვა შორის აი მე იმიტომ არ ეცით აი ისე ურთიერთობაში არ იყო ურიგოდ ადამიანი მაგრამ ისეთი აღშფოთებული მე ის არასოდეს არ მინახია თავის ორ მოადგილესთან ერთად და თქვენ უმადურები ხართო მე ვეუბნე უმადურები ხართო ამდენი რამე გაკეთდა მთავრობის დახმარებითო და თქვენო ყველაფერო პატრიარქსო მიაწერეთო მე ვთხარი ბატონო ასორ ეს თარიღი ასო უწმინდესის აღსაყდრების არის და უხერხული არ იქნება რომ მთავრობის შევარდნაძის ისინი რომ იყარ ხო და ეს ქებადიდება და ჩვენ მეთქი ნამდვილად მეთქი ჩვენ ხომ ყოველთვის გამოხატავთ მადლიერებას
მართლა იმათი დახმარებით ბევრი დამკეტებოდა, მაგრამ იქ მე ასე მიმაჩნდა, რომ ეს იყო პატრიარქის თარიღი და იქ თავრობის ქება და მადლიერებები რაც უხერხულად მიმაჩნდა და ვერ დავარწმუნე ესენი და ანუ ეს უკვე ის დროა, როდესაც თავრობას ეკლესიის თან მებრძოლის ნაცვლად ეკლესიის მშენებელი სახელი უნდა უკვე ამ დროს? ანუ ეს შეცვლილია ამათ წელიწადში ეს არის შეცვლილი. კი და სხვა შორის ძალიან გულნათკენი წამოვედი იქიდან ახლა მე საბჭოს რწმუნებული სადმე მაშინაც დიდი პატივისცემა მქონდა და ეხლაც მე ერთმა გაანათლოს იმის რომ კაი კაცი იყო. ცეთი პატივისცემა მქონდა ეკლესიის ისტორიკოსი კაცი იყოს თვითონ და თუ რამ შეეძლო ყველაფერს აკეთებდა სასიკეთოდ ეკლესიისთვის, მაგრამ ისეთი აშფოთებული მე არ მინახე ეს არასოდეს. რაღაც ხანი ვერ იდებოდი კიდეც მას. გული მткиოდა, როგორ ვერ გაიგო მეთქი ამ კაცმა, რომ ეს დღეს ასე უნდა მოხდეს. და დაუბრუნდი საპატრიარქოში და უწმინდეს უთხარი ასია უწმინდეს მეთქი და დაუთმოთ უწმინდესმა. უნდა დაუთმოთ მე უფრო ხელავდი და აი მაშინ დავინახე რამდენ სითმენდა იგი. რამდენს აი ჩვენ ხედავთ ხოლმე მამამთავარს გაბრწყინებულ სანთლებითა და იმით დიდებით და იმის უკან რამდენი ტკივილი იმალება. რამდენი ტკივილი იმალება ჩვენ არ ვიცით ხოლმე და მაშინ პირველად დავინახე ის რამდენ სითმენდა და მეც მასწავლა დათმობა უნდა დავუთმოთ. კი. აი ასეთი იყო. მეუფე მე წარმოშობით ჭყონდიდის ეპარქიიდან ვარ, მარტვილის რაიონიდან. მე მოღვაწეობდი მანდ. მე ვიცი რომ თქვენ მოღვაწეობდით და თქვენი საეპისკოპოსო საქმიანობა იქ იწყება, როგორც მე ბატონმა სერგომ გამანდა. კი. მე მაინტერესებს მაშინ რა გამოწვევა არსებობს ჭყონდიდის ეპარქიაში, როცა თქვენი ნიშნებით. პატრიარქს რა დავალება აქვს ახლად არჩეული ახალგაზრდა ეპისკოპოსის მიმართ და ზოგადად თქვენი დაკვირვებით, მათ შორის აი იმ პერიოდის დაკვირვებით და დღევანდელი დაკვირვებითაც, როცა დისტანციიდან უყურებთ ამ ამბავს, პატრიარქს რატომ აქვს მიმართულება ახალგაზრდა ეპისკოპოსების დანიშვნის შესახებ და რა დავალებები აქვს ეპარქიებში მათ მიმართ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ეს დავალებები საბოლოო ჯამში წარმატებით მუშაობს და ეკლესია ფართოვდება. ჭყონდიდის ეპარქია ცალზე დაფორიაქებული რეგიონი იყო საქართველოს ეკლესიისა, როცა მე იქ დამადგინეს. იქ ყოფილი მღვდელმთავარი გათავისუფლებული იქნა. ამან საზოგადოების რაღაც უკმაყოფილება გამოიწვია ზოგიერთების ნამედან და აშფოთებული იყო ძალიან ეს ეპარქია ძალიან და არ ვიცით ღვთისგანგებით მოხდა ეს ღვთისგანგებით მოხდა ჩემი იქ დადგინება. იქამდე ახლა გამახსენდა მე მახსოვს ერთხელ აქამდე ჯერ კიდე მე დიაკონი ვიყავი, როდესაც სვეტი ცხოვრება აღინიშნებოდა მცხეთაში და ჭყონდიდიდან, მარტვილიდან, სენაკიდან ჩამოსულები იყვნენ დღესასწაულზე დასასწრებად. ხო და მაშინ ახალგაზრდა დიაკონი ვიყავი და არ ვიცი მოეწონათ იმათ ჩემი სახურებაი და წირვის შემდგომ მიტროპოლიტს თხოვეს გაიოს რომ იქნებო სენაკშიო მთავარანგელოზობის დღესასწაულზეო მამა ანტონი ჩვენთან ჩამოვიდესო და მიიღოს მონაწილეობაო და ნუ დათანხმდა მაშინ მიტროპოლიტი მას და მე ჩავედი თავის დროს იქა და აი იქ თითქოს აი დაახლოება მოხდა ამ ეპარქიასთან ჩემი ძალიან დიდი სიტყვა რაღაც სიყვარული იქ მაინც მაგზნობინეს სიმღერა და მე მომყვებოდა ალბათ მეთქი აი ღვთისგანგება იყო რომ იქ მოხდა ჩემი დადგინება იქ მოხდა აი ჩემი დაწყება და სხვა შორის მე ნენელა ისე დამშვიდნენ აი მე სულ ვამბობ ხოლმე რომ აი თუ დაინახეს სიკეთე შვილო თუ დაინახეს აი სიკეთე შენში თუ დაინახეს იმას მე გვერდზე დაუდგებიან მეუხედავად იმისა რომ თავიდან მახსოვს მე თეკლათის მონასტერში რო ჩავედი პირველი დღე იყო სადღაც ხონდა დავრჩენილიყავი ღამით და იქ მითხრეს იქ უნდა დარჩეთო და ის ცხონებული იღუმენია გამოვარდა და ისეთ
ის სიტყვებს ამოდა მოერიდე და რა ვიცი და არ მინდა გავიხსენო და აი იცით ის გამახსენდა აშოტ კურაპალატი გამახსენდა ძველი იმიდან წელობიდან და მე ისევ მე დაუყავე იმას ისევ მე უყავებდი იმას და მე ეს სიტყვა და მამაბრისო დაინახეს როცა მე იქიდან გადმომიყვანეს ჭყონდიდიდან მახსოვს რამდენი იყვნენ ჩასულები პატრიარქთან და იქნებ დაგვიტოვოთ მეუფესოსი მეაქო და კი სიტყვას სიყვარულს თუ დაინახავენ მე მჯერა ის აუცილებლად გაიმარჯვებს ეხლაც ისეთი სათუთი არის ჩემი დამოკიდებულება რაღაცა კი ვეღარ ვურთიერთობ იმათთან ჩემი ასაკისა გამო მორიდებისა გამო მაგრამ ის სიტყვა მუდამ ინახება ჩემში სათუთად ისინიც ინახავენ იქ მეუფე თქვენ როდესაც ჩადიხართ ეპარქიებში ამ დროს თავიღოთ ჭყონდიდის ეპარქია ან თუნდაც აქ თუმცა მე რამდენიმე წელიწად ჩაქეთ გადმოგიყვანენ ადგილზე ხვდებათ ისეთი კომუნისტი ფეოდალი ჭყალებში როგორც არის რაიკომის მდივანი რომელიც რაიონში როგორც წესი ყველაფერს ამ დროს აკონტროლებს მე მაინტერესებს ეპისკოპოსის და რაიკომის მდივნის ურთიერთობის სპეციფიკა რანაირია ეს ხალხი როგორ ურთიერთობენ თქვენთან იმ პერიოდში და მათი წარმომადგენლები მე საერთოდ ნაკლები მქონია ეს ურთიერთობები ნაკლები ვერიდებოდი ხოლმე ყოველთვის აი ეხლაც მე თუ ძალიან საჭირო არ იქნება არ მივმართავ ხოლმე დასახმარებლად ვერიდები ხოლმე შეწუხებას იცით მე მაინც მგონია რომ ისინი თუ დაინახავენ შენში ნამდვილ რწმენას თუ დაინახავენ რომ შენ იმათაც უფრთხილდები იმათ სულებსაც უფრთხილდები მე რაღაცა დათმობებს ისინიც მოდიან და იმ პერიოდში როგორია ამ ურთიერთობის აი ხასიათი რო დავახასიათოთ პირობითად არა შეიძლება კონკრეტულ ურთიერთობას არ შევეხოთ მაგრამ აი სასულიერო მაღალი იერარქიის მღვდელმთავრის და საერო მაღალი იერარქიის პირობითად რაიკომის მდივნის ურთიერთობა იმ პერიოდში როდესაც ჯერ ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის სახელმწიფო ისევე ბრძვის ეკლესიას რამე შეიცვალა როგორც თქვენ ბრძანეთ თავიდან პირდაპირ ბრძოლაა და ბოლოს უკვე იმაზე აქვს პრეტენზია რწმუნებულს რომ ჩემი წვლილი თავრობის წვლილი რატო არ არის ეკლესიის საქმეში კარგათო და აი ეს როგორ აისახება ამ ტიპის ურთიერთობას აი მაშინ რწმუნებულთან დაკავშირებით აქ ეკითხარით აი დიდი პატივისცემა ქონდა მისი მაგრამ ეს რო ვერ გაიგო ამან გული მათკინა ძალიან და მაგრამ მე გამახსენდა სახარებიდან რომ კეისარს მიეცი კეისრისა და ღმერთსო მიეცი ღმერთისა კეისარი ითხოვდა იმას რაც მისი იყო მე მივხვდი რომ კეისარი იმას ითხოვდა რაც მართლა მისი იმისგან იყო იმათგან იყო ის გაკეთებული იმათგან მე კი გული მტკიოდა მე კი ამაში ყველაფერს უწმიდეს მივაწერდი მაგრამ მე დაცხდა ჩემში ეს ისა ისინი ითხოვენ თავისას დიახ ღმერთი თავისას ითხოვს და იმათ უნდა მიისე კეისრისა და ღმერთს უნდა მიისე ღმერთისა კი მე დამშვიდა ჩემი გული კი იქამდე გული მტკიოდა და ემდოროდი იმ კაცს ამ პერიოდს ასევე როცა თქვენ ეკლესიაში ხართ და როდესაც პატრიარქი აირჩიეს ემთხვევა ეროვნული მოძრაობის გაძლიერება ქვეყანაში მე ჩემმა სტუმრებმა ბევრჯერ მითხრეს რომ პატრიარქი იყო ერთგვარი მედიუმიც და ზოგადად სიონის ეკლესია იყო ადგილი სადაც ბევრი სხვადასხვა მათ შორის პოლიტიკური გემოვნების ადამიანი იკრიბებოდა და ისინი ერთმანეთთან საუბარს ახერხებდნენ ну ყოველ შემთხვევაში მიუხედავად დაძაბული პოლიტიკური სიტუაციებისა პატრიარქს ისე ქონდა ეს ამბავი აწყობილი რომ ხმის აწევას იქ არავინ არ ბედავდა აი ეს როგორ იყო და აქ მინდა დავინახო პატრიარქის როლი დამანახოთ დასაწყისი განსხვავებული აზროვნების ეკლესიაში როგორ იწყება ან ეკლესიის როლი რა არის ამაში ან სადამდე მიყვება ეკლესია ამ დინებას იცით ეს ძალიან რთული ამბავია ხალხის აზროვნების შემოbrunება ასე ბრუნალობა ძალიან ძნელად ხდება ძალიან
საერო ხალხთან კი არა, თვით ეკლესიაშიც კი აქაც ამათი მონადირებაი და ღვთისაკენ მიქცევა ადვილად არ ხდება, იცით. ეს არის ურთულესი პროცესი. უნდა მოითმინო, მეტი არ არის, დიდი მოსათმენია, ძალიან დიდი. უნდა გაუძლო ამას. იქნებ ის გავიხსენოთ ეს მიტროპოლიტის გარდაცვალება. ეს კი არ 84 წელი. 85 იყო. თქვენ გულისხმობთ ეროვნებით რუსი მიტროპოლიტის გარდაცვალებას კი. იცით, საქართველოს ეკლესიის ერთ-ერთი უხუცესი მღვდელმთავარი მიტროპოლიტი სინოვი მაშინ თეთრი წყაროელად იწოდებოდა, გარდაიცვალა. და ჩვენი ეკლესია, ჩვენი მღვდელმთავარია მეუფე სინოვი პატრიარქ მელქისედეკისაგან იყო ნაკურთხი. ეს მე არ ვიცი ახლა რანაირად მოხდა რუსი მღვდელმთავრის ასე კურთხევა მელქისედეკისგან, მაგრამ იცით, მაინც მოსკოვი მართავს მაშინ ქვეყანას, საბჭოური პერიოდია და მე უდიდეს პატივისცემა მქონდა მეუფე სინოვის მიმართ ბავშვობიდან ვიცნობდი მას და მაგურთხევდა ხოლმე, მაგრამ რუსებს თავის ადამიანად ეგულებოდათ მაინც აქ იგი. ის ქართული ეკლესიის ნაწილია, ჩვენი ნაწილია, ჩვენი მღვდელმთავარია, მორჩილია პატრიარქების ყველაფერი, მაგრამ იქ მოსკოვი ამას თავის ადამიანად თვლიდა და როდესაც გარდაიცვალა მეუფე სინოვი, ჩვენმა უწმიდესმა ილიამ, ჩვენი მღვდელმთავრები ყველა შეგვიბრა ალექსანდრე ნეველის ტაძარში. დაკრძალვის დღეს. უამრავი სამღვდელოება იყო რუსეთიდან ჩამოსული. კავშირები ჰქონდათ მათ მეუფე სინოვს, დიდი კავშირები ჰქონდა, სულიერი შვილებიც ჰყავდა, მას ხო გითხარით, მაინც რუსეთი ადევნებდა თვალს ამას ხო და არაოფიციალურად იყო, მაგრამ მაინც თავის იმად წარმომადგენლად მიაჩნდა და უდიდესი, ძალიან დიდი ძალის სამღვდელოება იყო ჩამოსული მაშინ დაკრძალვაზე. აი მე მაშინ ეხლაც მახსოვს, როგორ ხირსეულად წარმოაჩინა ქართული ეკლესია პატრიარქმა ილიამ. ჯერ ერთი რომ ლაღად ფლობდა რუსულ ენას და ისეთი კარგი იყო მისი ქადაგება დაკრძალვის დღეს. მომხიბლა იცით, აი ქართული ეკლესიის შვილად და ხორცად წარმოადგენა, გამოაჩინა განსვენებული სინოვი მიტროპოლიტი ილიამ და იცით, აი ამოდენა რუსის სამღვდელოების წინაშე მთელი ქართული ეკლესია იყო რამაზად გამოჩინებული და ისეთი მადლიერი ვიყავი, ისეთი ფრენა მინდოდა და მინდოდა როგორმე მადლიერება ჩემი გამომეხატა. მე არ ვიცი ახლა იქ ქართველი მღვდელმთავრები ყველა ვიყავით, რას გრძნობდნენ ისინი, მაგრამ მე ეს დღე არ დამავიწყდება და მეორე დღეს თუ მესამე დღეს მაშინ სემინარიასაც უძღვებოდი და მომიწია საპატრიარქოში უწმიდესთან შეხვედრა და მოვითავეთ ჩვენი საქმე, რაც გასარკვევი მქონდა და შემატყო, რომ რაღაცის თქმა მინდოდა, ვერც ვედავდი, იცით, ვერიდებოდი საქებასა და იმას ის ადვილად არ მემარჩვებოდა, მაინც გავბედე და უწმიდესო მეთქი, მე მინდა დიდი მადლიერება, დიდი მადლობა გითხრათ მეთქი გუშინდელი დღისთვის. ეს იყო შესანიშნავი, იცით რა კარგი იყო, ხირსეულად რომ მამამთავარი წარმოადგენს თავის თავს და თავის ეკლესიას და ესია მეუნა მახსოვს უწმიდეს ჩემი სიტყვა და თავი დამიკრა და ეხლაც ეს დღე ისე სათუთად ინახება ჩემში და ეს ამას მე არასოდეს არ დავივიწყებ, ისეთი კარგი იყო, ძალიან კარგი დღე იყო. რადგან ამ თემას შევეხეთ, მაშინ მოდით ესე შევხედოთ. ქართულ და რუსულ ეკლესიებს და ქართველ და რუს პატრიარქებს შორის ამ პერიოდში რა ტიპის ურთიერთობა არის? თუნდაც იგივე საერთო პრობლემების წინაშე გამკლავება, როგორც არის მთავრობა და რწმუნებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ზოგადად თქვენი დაკვირვებით, მათ შორის იმდროინდელი დაკვირვებით და თუნდაც დღევანდელი დაკვირვებით. მე რაც მახსოვს
უწმიდესი პატრიარქი ილიას იქამდე მე არ ვიცი, თქვათ ეფრემის, მაგრამ ესეთი ძალიან კარგი ურთიერთობები ჰქონდა პატრიარქ პიმენთან და პატრიარქ ალექსისთან. ძალიან კარგი, იცით, აი ჩვენ იქ შეხვედრებს ბევრჯერ დავსწრები ვარ და მე მაინც მგონია, რომ იცით, ამას ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა, აი პირად ურთიერთობებს. მე ვიცი, რომ მე მჯერა, რომ აი უწმიდესის აი ჯანსაღი ურთიერთობები პიმენ პატრიარქთან, მეც მახსოვს ეს შეხვედრები პიმენთან, რუსეთის გაქრისტიანების 1000 წელი რო იყო იქ, როგორი მოგზაურობა და პატივისცემა იყო, ეს მე აისახებოდა საერო იმაშიც, ურთიერთობაში. ყველაფერი ასახვას იქაც პოვებდა. ამას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, ძალიან დიდი, ძალიან დიდი. და კი მადლობა ღმერთსა, რომ აი პიმენთანაც და მე ალექსისთან ბოლოს და ეხლა ბოლოს კიდე ეხლა კირილესთან მე არ ვიცი, მაგრამ ეს ორი პატრიარქი მე მახსოვს, მე თვითონ ვარ დასწრებული შეხვედრებს და ყოველ უდიდესი პატივისცემა ჰქონდათ ჩვენი პატრიარქისა და ამას რა თქმა უნდა ისინი ცნობდნენ ჩვენგან და ამას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენ ეკლესიისთვის, ძალიან დიდი, ძალიან დიდი. აი ეს სტალინის დროს რომ აღიარეს მათ ქართული ეკლესიის ავტოკეფალია, იმათა უბერძნები და უცხოელები არ ცნობდნენ ამას. ამის შემდეგ დაიწყეს იმათ აღიარება. ამას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა აი კალისტრატეს დროს. ერთმა გაანართოს ის ხონდა ძალიან დიდი ამ დიდ მეზობელთან თუ ეკლესიასთან საჭირო იყო გონიერი ურთიერთობანი და ამას უწმიდესი კეთილად. თუმცა ავტოკეფალია მივიღეთ არა პირობითად 50-იან 60-იან წლებში, არამედ მერე ილია მეორის აქტიური მუშაობით. აი აქ რუსული ეკლესიის როლი თქვენი აზრით დამხმარეა, ხელისშემშლია თუ ნეიტრალურია? მე მგონია რომ ხელისშემშლელი არავითარ შემთხვევაში არ იქნება, იმიტომ რომ პირველი მათ აღიარეს ჩვენი დამოუკიდებლობა. პირველი მათ აღიარეს და ამას როგორ შეუშტიდნენ ხელსა და შეიძლება იყო რაღაც აი მაინც ისეთი ახლა საით გაიხედება შემდგომ ეკლესია. არა? ეს მაგრამ მე არ მგონია რომ ხელის შეშლას ქონოდა ადგილი. ხელი და მით უფრო მაშინ, როდესაც ეკლესია ამას ძალიან ურთქილდებოდა რუსებთან ურთიერთობას. უწმიდესი ძალიან ურთქილდებოდა რუსეთის ეკლესიასთან ურთიერთობას ძალიან. ეს საოცრად მოსაფრთხილებელია და ანგარიშგასაწევია. პერესტროიკა, ეგრეთ წოდებული გარდაქმნა, რას ქმნის, ცulis ქართულ ეკლესიაში? თქვენ რა განსხვავებას გძნობთ დღევანდელი გადმოსახედიდან, მაშინ რა შეიცვალა? პერესტროიკა ის მოგვიტანა, რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა უმაღლესი სასწავლებლის აკადემიის გახსნისა. მანამდე არ ყოფილა ეს შესაძლებლობა? არა, იცით, აი მე ახლა სულ მახსოვს უწმიდესი შეხვედრები ხოლმე სემინარიაში ჩვენთან. ის ხშირად გააჟღერებდა ხოლმე ამას, რომ ჩვენ უნდა მოემზადოთ მასწავლებლებს, გვეუბნებოდა, რომ მომავალში უნდა ვიფიქროთ უმაღლეს სკოლაზე, უმაღლეს აკადემიაზე, ესე იგი. მაგრამ მაშინ ეს ოცნებას უფრო გავდა, იცით. ოცნებას გავდა. არ შეეროდა მასწავლებლებს, ნუ ესეთი სემინარი, იცით როგორ გვიჭირდა? მასწავლებლები გვიჭირდა ჩვენ. სემინარიას უჭირდა, ისეთი საშინელი გაჭირება იყო და იმ დროს აკადემიაზე ფიქრი ეს რაღაც თუფუნება იყო და დიდი ოცნება იყო, მაგრამ იმდენად დიდი იყო პატრიარქის სურვილი, რომ მე მეც გადმომედოდა. კი? მე მეც გვერდით ვედექი ამას. და როგორ მოხდა მისი შექმნა, მაშინ ამაზეც გაგვანდეთ? სხვათა შორის აი ერთმა გაანათლოს ის რწმუნებული წეღარო თქვი, გული მეტკინა მეთქი. ერთი ორჯერ მოუწია მოსკოვში გადაფრენა, რომ საკავშირო მთავრობა ჩვენ დაგვერწმუნებინა, რომ ეს არ იყოს სახიფათო არავისთვის. საქართველოში აკადემიის გახსნა, რომ პირიქით ხალხის მალიერებას გააჩენდა და ეკლესიის პატივისცემას დაბადებდა და აი მერე მოხდა უკვე ამის უფლება და მერე გავსა. ანუ რწმუნებული მხარს უჭერს ეკლესიას ამ საქმეში ამ დროს? ნამდვილად აი მთელი იმან ძალიან დაგვიჭირა მხარი. ონოფრიშვილია თუ სწორად მახსოვს, არა? მაშინ შეგვახსენეთ. არა, ბატონიან ციკლაური. ციკლაური. ის ძალიან კეთილად გაისარჭა, რომ რუსეთის საკავშირო მთავრობა იცემოთ
დაერწმუნებინა, რომ ეს სასიკეთო იქნება არა მარტო ეკლესიისათვის, არამედ მთელი ქვეყნისათვის. ეს და თან ეს ტრადიციები ქონდა, ეს ახალი რაღაც კი არ იყო საქართველოში მუდამ იყო უმაღლესი სკოლები და ეს იყო იმის განახლება იქ. და თვითონ პერსონალი საიდან მოდის ამ სასწავლებელში, საიდან ჩდებიან ადამიანები, რომელსაც უმაღლეს დონეზე შეუძლიათ თეოლოგიის სწავლება? ეს ჩვენი გაჭირება იყო დიდი. ეს იყო ჩემი სადარდებელი და საფიქრალი სომოდავა. ეს იყო, რა ვიცი, გავიჭირვეთ. აი ცით დღე და ღამე სულ ამას ვფიქრობდით. ქსავრობისას იყო თუ რა იყო, პატრიარქის საფიქრალი ეს იყო და მეც იმას ვფიქრობდი, ვის სემინარიაში გვეჭირდა ერთ კაცს 2 საგანს და 3-ს ვამდობდით, იმიტომ რომ განათლებული ადამიანი სასულიერო პირი უმაღლესი განათლებით მარტო განათლება ხომ არა სწავლებას კიდე თავის ნიჭი უნდა და იცით როგორი ნაკლებობა იყო, მაგრამ რა ვიცი, გამოვედით დავახციეთ თავი ამ იმასა და თბილისში მოხერხ და მე ამ უღლეს სკოლის ჩამოყალიბება გახსნა. თავად რწმუნებულის ინსტიტუტი როგორ იცვლება ამ ეგრეთ წოდებული პერესტროიკის შემდეგ? ნუ რა თქმა უნდა, უფრო შერბილება, იგრძნობა, უფრო მეტი ურთიერთგაგება. თან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა პატრიარქის მათთან დამოკიდებულებას, იცით, უწმიდესი ძალიან კეთილ ურთიერთობებს ამღარებდა ხოლმე და ეს გვიწყობდა ხელსანიან. გვიადვილებდა იმას. იცით, აი მე ასე მგონია, რომ რაღაცა კარგს იმათშიც უფრთხილდება უფალი ღმერთი. არავინ მე მახსოვს ერთხელ თქვენ რომელიღაც გადაცემა იყო და ვისთან იყო არ მახსოვს კითხეთ, რომ ეკლესიაში ურწმუნონი ცხოდადიანო და ვერ უპასუხა იმან და დადიან იცით და იქაც ინახავს სიკეთეს. იქაც აი იმ საბჭოში წინახებოდა. ყველგან ინახება სიკეთე და ის ჩვენი ვალია რომ იმ სიკეთეს მოუთხინდე. შეიძლება გაცხადებულად არ იწეს პირჯვარს კაცი და სამებას არ აღიარებს, მაგრამ ის სიკეთე ინახება იქა და იმ ღვთიურ სიკეთეს მოფრთხილება ჭირდება. ეს არის ჩვენი ვალია, ეს არის ჩვენი მისია. და უწმინდესი ამას უფრთხილდებოდა. კი, ეს არ უნდა გამიჯნოს ძალიან ეს ისინი ერთმანეთისაგან. სადაც ნახავს სიკეთეს, იმას უნდა გაუფრთხილდე. რა სulis საქართველოს დამოუკიდებლობა? აი არსებობს საბჭოთა კავშირი, არსებობს რუსეთის ეკლესია, იქ რაღაც ტიპის ურთიერთობები არსებობს საბჭოთა კავშირის ცეკას დივანსა და საქართველოს ცეკას დივანს შორის. არსებობს რაღაც ურთიერთობები საბჭოთა კავშირის ეკლესიებს შორის, მაგრამ დაიშალა საბჭოთა კავშირი. ეკლესიაში რა იცვლება ამ შემთხვევაში და როგორ ახერხებს პატრიარქი ან რას აკეთებს იმისთვის, რომ ამ ახალ გამოწვევებს უმკლავდება ისე, რომ ცოტა ხანში 90-იან წლების ბოლოს და 2000-იანების დასაწყისში, ну, შეიძლება ცუდი სიტყვა, რაც უნდა თქვა პირდაპირ ამ კონტექსტში, მაგრამ ფაქტობრივად ყველაზე პოპულარული ინსტიტუცია რჩება ეკლესია. ამ ქარტეხილების შემდეგ. იცით, წინათ იყო რელიგიური ბრძოლები. სარწმუნოებისათვის ებრძოდნენ, მაჰმადიანები თავისას იცავდნენ, ქრისტიანები თავისას ხო და აკლავდნენ თავს. ეხლა სხვა დროა იცით, ძალიან გამიწიერდა ცხოვრება. ეხლა მე მგონია ყველა რელიგიის წმინდათა წმინდა ვალიერი ადამიანობის გადარჩენა, ადამიანობის მოფრთხილება. ნუ თუ სულ ეს არ იყო? სულ ეს იყო, მაგრამ ეს იყო დიახ რელიგია ამას უნდა ემსახურებოდეს და დღეს და აი მე თვითონ მიხდება ურთიერთობა სადაც კი ადამიანობას დავინახავ იმას ვფრთხილდები. მე მახსოვს ერთი მონაზონი მყავდა დედა ბარბარე ღმერთმა გაანათლოს და ის მეუბნებოდა ხოლმე მე უფეო შავები ეცვახოდა ბაზარში ისე რომ წავალო რაღაც საყიდლად თათრის ქალებიო მიიქნევენ ხელსო მოდიო ჩვენთან მოდი ბაჭიო და მატანენო იმასო და შეიძლება შენიანთან მიხვიდე და არაფერი არ დაგიკლოსო. ეხლა როგორ ფიქრობ იმათ არ გადაარჩენს იმ სიკეთეს არ გაუფრთხილდება უფალი
სადაც სიკეთეს ნახავს ღმერთი, იმას მოეფერება. იმას მოეფერება, ვინც კიდე იყოს. რარწმენისაც დღეს მე მგონია ეს აქ შეგნებული ეკლესიასო, ნუ რა ხალ ქრისტიან გასაგებია ჭეშმარიტება ჩვენი, მაგრამ ესეც განა იმას არ უნდა ხმარდებოდეს, რომ ის ნამდვილი სიკეთე გადავარჩინოთ, სადაც კიდე იყოს. მე ამიტომ დღეს ურთიერთობებს ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, აი რომელი კონფესია იქნება, რა იქნება, უნდა ვეცადოთ, რომ მშვიდობიანი ურთიერთობები გქონდეს იმათთან. ამას უწმიდესი აღწევდა. თქვენ თქვით, რომ 10 წლის იუბილეზე მისი ნამუშევარის შემოქმედება შეაჯამეთ და მას აჩვენეთ და ამაზე რაღაც პოზიცია დააფიქსირეთ. აი მე მაინტერესებს პატრიარქის რა იცვლება პატრიარქში 10 წლეულების გასვლასთან ერთად. აი პირველი 10 წლეულის პატრიარქი მეორე 10 წლეულის პატრიარქისგან რითი განსხვავდება და ზოგადად ახალგაზრდობის გასვლასთან ერთად რა იცვლება პატრიარქში თქვენი დაკვირვებით? იცით მე მაგაზე ბოლოს მინდოდა მეთქვა. როდესაც პატრიარქთან საუბარს გავიხსენებდი, ძალიან დარდობდა ეკლესიაზე მისი მამამთავრობის შემდგომ. როგორი იქნება ჩვენი ეკლესია? მოსკოვში იყო ეს შეხვედრა, 84 წელი იყო. უწმიდესი მოსკოვში ბრძანდებოდა და მეც ვახდი იქა და სასტუმროში იყო ერთხელ მარტო იყო. სევდიანად იყო, არ ვიცი რა იყო. ხო და იქ შემომჩივლა რომ ისაო. ძალიან უმაშინებსო. მე ჩემ შემდგომ როგორი იქნება ქართული ეკლესია. მე ორი დაუგდე, მე ჩემი უთხარი რაღაც მეც ჰქონდა ჩემი ეს მოსაზრება და აი ახლა ეს პატრიარქი რო გარდაიცვალა ჩვენი, აი ეს შიში, ხო და იმის შემდგომ, ეს იყო 84-ში. იმის შემდგომ, როცა ეკლესია მოძლიერდა, ცოტა ფეხზე დადგა ჩვენი, უფრო გაიმართა. აღარ ახსენებდა ამას, აღარ ამბობდა. უფრო ამ ქვეყნიური სიკეთეებისგან, დიდებისგან იქნა მიქცეული ყურადღება და მე ასე მგონია, რომ აი მაშინ, როდესაც ის წუხდა სუთავიდან, მაშინ იმ გასაჭირში უფრო ახლო იყო ღმერთთან. და შემდეგ აი ეს მოღონიერდა ქართული ეკლესია. შემდეგ უფრო გაიზარდა, აბა ამდენი ტაძარი, ამდენი სასულიერო პირი, ამდენი ყველაფერი წარმატებული უფრო გაიზარდა და უფრო თითქოს ხალხისკენ მიიქცა ყურადღება მისი და მე ასე მგონია, რომ აი იმ სათავეებში, როცა ის იმ გაჭირებასთან მარტო იყო დარჩენილი, იმ სიზნელებთან, მაშინ უფრო ახლო იყო ღმერთთან მეთქი. არ ვიცი, ეს ჩემი სუბიექტური ის არის, ჩემი პირადია, ჩემი ძალიან პირადია, რა თქმა უნდა ის მოდამ უფლისა იყო, მაგრამ თითქოს აი მე ხალხის უფრო გახდასავით და აი მაშინ ის ტკივილი რომ ახსოვს მისი, ის უფალთან იყო, უფალი ალაპარაკებდა მას. როგორ ახერხებს 90-იან წლების დასაწყისში აი კატეხილი საზოგადოების, რომელსაც ბევრი ამი აქვს გამოვლილი, როგორც შიდა ომები, ისე ერთმანეთის სისხლისღვრა, აფხაზეთი, ოსეთი, ნუ გეშისცემას ამ საზოგადოების ეკლესია და პატრიარქი. ძალიან ჭირდა ეს, არ იყო ადვილი, იცით. არ იყო ადვილი. მე ვფიქრობ, რომ თუ შენში არ დაანახე, რომ შენ გტკივა ეს, თუ სხვებს არ დაანახე, რომ ეს შენი დიდი ტკივილია, ამის გამო შენ ტირი ხარ, აი მერე უკვე ეს ნუგეში ხდება ხალხისაც. სხვათა შორის აი ქადაგებისას, აი თუ ისეთ რამეს ქადაგებ, როცა მარტო სხვას თხოვ, მაგრამ შენში იმას ვერ ხედავს ადამიანი, ეს ვერ ხდება ნუგეში იმათი, მაგრამ თუ დაინახავს აი მსვენელი, რომ ის შენ გტკივა, იმას შენ განიცდი, ის შენი საწუხარია, მერე პატივისცემა უჩნდება, მერე იჯერებს შენ სიტყვას და მერე მოგენდობა და მე მგონია ამით აღწევდა უწმიდესი, რომ
იმ ტკივილსაც ანახებდა მათ, რომ ეს მისი ტკივილი იყო და იმედსაც ჩაუნერგავდა, რომ ღმერთი ამ ტკივილს ადრე თუ გვიან მოაშუშებდა. ამიტომ იყო, რომ მაინც რაღაც ხალხი მას მიყვებოდა. მასთან პოულობდა ნუგეში, კი. დამოუკიდებელ საქართველოში ქვეყნის ხელმძღვანელი არის იგივე ადამიანი, დიდი ხნის განმავლობაში დასაწყისში ბატონ ედუარდ შევარდნაძეს გულისხმობ, რომელიც მანამდე იყო ცეკას პირველი მდივანი და ეკლესიასთან რაღაცა ტიპის სპეციფიური ურთიერთობები გააჩნდა, როგორც ცეკას პირველ მდივანს. აი შევარდნაძე ცეკას პირველი მდივანი და შევარდნაძე ქვეყნის პრეზიდენტი და ქვეყნის მმართველი დამოუკიდებელი საქართველოს ეკლესიასთან ურთიერთობის თვალსაზრისით რითი განსხვავდება ერთმანეთისგან? მე ხლა იცით მიჭირს ამაზე საუბარი მე ხშირად არ გქონია შეხედრა, მაგრამ ის გონიერი იყო. ჭირდებოდა მას ეკლესიის თანადგომა. ის ადრევე მიხვდა იმას, რომ ეკლესიის გარეშე მომავალი არ ექნებოდა ქვეყანას. ამას ეს იცოდა, მან ძალიან კარგად იცოდა, იცით იცოდა, რომ აი თავისებურობა, ზედმეტი თავისუფლება ეს არ მოიტანდა სიკეთეს, რომ ეკლესია რამხელა სიკეთე იყო, რამოდენა შეწევნა იყო ქვეყნისათვის, თუ ამას გონიერად ქვეყანა გამოიყენებდა. ნებისმიერი ხელისუფალი წარსულშიც, აი ბიზანტიაშიც ეკლესიას თანადგომა საჭიროებდა. ეს ყოველი გონიერი ხელისუფალი ითხოვდა, რომ ეკლესიაც გვერდით ქონოდა, იმიტომ რომ ეკლესია უდიდესი ძალა არის სიკეთის, ეცით ხალხის ასაყოლიებლად, სიკეთისაგან შემოსაბრუნებლად, სხვანაირად ვერანაირი ძალა ვერ დაიმორჩილებს ამასა და ალბათ ეს გრძნობდა ამას განსვენებული ეს შევარდნაძე და ამიტომაც კეთილად განეცურა ქეთკენდა. მე მეტი არ ვიცი, რომ ურთიერთობებს მე მათსაც ვერ იმეშვები, ვერ ჩავიხედები იქან და 86 იყო თუ 87 წელი უწმიდესი ბრძანდებოდა გერმანიაში ოფიციალური ვიზიტით. ხო და მახსოვს მიუნხენის მახლობლად კათოლიკური სასწავლებელი იყო ერთი უმაღლესი სკოლა. იმათ სასტუმროში დააბინავეს უწმიდესი, იქ მიგვიღეს მაშინ სემინარიას უწყებოდი და მეც ვახდი მას და ის აღამო გავატარეთ ჩვენ იქ და მეორე დღეს იქ შორი ახლოს პატარა დასახლება იყო და იქ იყო უზარმაზარი დაძერი კათოლიკური. ხო და უწმიდესმა ჩვენ შემოგთავაზეს მომოლოცვა მესი და ის მოგვიწია იქ მისვლა. წარმოიდგინეთ ეს სვეტი ცხოველზე ერთი სამჯერ დიდი უზარმაზარი კათოლიკური დაძარი და შევედით დაძარში ჯერ აღმოსავლეთის მხარეს ვილოცეთ მერე შეხედამ არქიტექტურას მოიხიბლა და ბავშვს აი დასავლეთისკენ წამოვედით ასე ჩვენც მოვყევით და აი აღმოხდა სიტყვები სამების დაძარი სვეტი ცხოველზე დიდი იქნება. აი ეს ფიქრებში იყო მაშინ აი ეს ხდება მიუნხენის მახლობლად. ხო და მე ცოტა სიმალეგითად შემაქთო კიდევაც ამ იმან თამამა განცხადება სვეტი ცხოველი ჩემთვის ყველაფერია დიდია ამაზე დიდი მაგრამ იქ ისე აი დაბეჯითებით ვერო ხმა სამების სტაცია იქნება სვეტი ცხოველზე დიდი და აი მე ღმერთი როგორ შეეწია დაეხმარა და ეს შეუსრულა ეს სურვილი მას. ეს ნამდვილად ისეთი გაბედული, ესეთ აი ჩემთვის ისეთი იყო რაღაც მოულოდნელი ის იყო სურვილი ამის გაგონება, მაგრამ ესეც შეუსრულა უფალმა ღმერთმა, იმდენად აი გულით უნდოდა ეს მას. თქვენ სემინარიაზე ბრძანეთ მანამდე სემინარიას და თქვით რომ მისი პირველი რექტორი ფაქტობრივად პატრიარქი იყო 60-იან წლებში. რა იყო სემინარია პატრიარქისთვის და აი სხვადასხვა დროს სემინარიის როლს და მნიშვნელობას როგორ უყურებდა პატრიარქი? რა იცვლებოდა მის დამოკიდებულებაში სემინარიის მიმართ, იმიტომ რომ
სხვადასხვა გამოწვევებია, როგორც ეკლესიაში, ისე სემინარიაშიც სხვადასხვა დროს დარწმუნებული. მე უწმიდესის იქ მოღვაწეობას ვერ შევეცარი, არ ვიცი, მაგრამ იმის ნაკვალევს ყოველდღე ხვდებოდი იქ. ძალიან დიდი შრომა ჰქონდა გაწეული. თვითონ უწმიდეს ჰქონდა რუსეთის სემინარია დამთავრებული და აკადემია და ამას ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ არაფერი არ ჰქონდა, იცით, აი კონსპექტებსაც კი თავიდან ვქნიდით ხოლმე. ყველა იცით რამოდენად შრომა იყო გაწეული იქ, რომ სემინარია დამსგავსებოდა სემინარიას. ეს მისი დამსახურება იყო ძალიან დიდი და როდესაც აი შემდგომ უკვე ჩემს დლობაში უკვე პედსაბჭოს უწმიდე მობრძანდებოდა ხოლმე უწმიდესი ჩვენთან საუბრობდით. აი იქ უკვე ხშირად გვაგონებდა იმას, რომ ჩვენ უნდა შევემზადოთ უმაღლესი სკოლის გასახსნელად, აკადემიის გასახსნელად. ეს ცოტა ესეთი იყო, აგ გითხარით, ოცნებას უფრო წააგავდა პატრიარქის ეს სურვილი, მაგრამ იმდენად აი საჭირო იყო ჩვენი ეკლესიისათვის, რომ ღმერთმა ისიც დალოცა და ისიც ამასაც შეასრულა იქიდა ჩვენ ყველა. ეხლა ამ აკადემიასთან დაკავშირებით ესე იგი უკვე 88 წელს ესე ხელსაყრელი შეიქმნა მდგომარეობა მის გასახსნელად. მთავრობის ნებართვა უკვე მიღებული ჰქონდა და ერთადერთი საზრუნავი იყო ვინ იმოღვაწებდა სასულიერო აკადემიაში. ან ვინ ჩაუდგებოდა მას სათავეში. მაშინ ჩვენთან სემინარიაში მოღვაწეობდა პროფესორი გიორგი ცინცაძე, საეროკაცი, ფილოსოფიას ასწავლიდა და მე ვფიქრობდი, რომ ალბათ ეს ახან აკადემია უნდა იყოს, ხარისხი უნდა ქონდეს მას, ხარისხიანი უნდა იყოს ვიღაც მეცნიერი კაცი. ვფიქრობდი მე ჩემს სხვებიც ასე, რომ ალბათ ეს გიორგი ცინცაძე, სოჭი კარგი ადამიანი იყო, ძალიან კარგი, ძალიან კეთილშობილი კაცი იყო, ესეთი ღმერთმა გაანათოს. უკეთილშობილესი კაცი, როგორც მეცნიერი და როგორც აი მორწმუნე კაცი, ესეთი პატივისცემა ჰქონდა ჩვენი ძალიან და ასე ვფიქრობდი ჩვენ, რომ ის იქნებოდა რექტორი, მაგრამ უწმიდესი ამას არ აცხადებდა. არსა და არაფერს არ ამბობდა. ვინ იქნება ამ საგანზე, ვინ იქნება იმაზე ეს, მაგრამ მესაუბრებოდა, მე ვიცოდი, რომ ერთ-ერთი მასწავლებელი მეც ვიქნები იქ. და 88-ში უწმიდეს ჰქონდა შეხვედრა შვეიცარიაში. იქ ვიზიტით იყო ბრძანდებოდა, ესეთი კარგი შეხვედრები ჰქონდა სხვათა შორის და ამ პერესტროიკაზე იყო მთელი დასავლეთი იყო ამაზე ანთებული. ძალიან აინტერესებდა ევროპაში ეს რაც ხდებოდა საბჭოთა კავშირში და რომ გაიგეს აკადემია და გაიხსნა საქართველოში ეს ამას საერთოდ ისქნა დიდი ინტერესი გამოიწვია და მახსოვს ერთ დღეს დიდ დარბაზში პრესის წარმომადგენლები საზოგადოების და პრესის შეხვდნენ უწმიდეს. და იქ ვართ ჩვენ ბატონი ცინცაძე, გიორგი ციყო, მეც გქონი ერთი-ორი კიდე სხვა და კითხვებს უსვამდნენ პატრიარქს, გაიხსენეს საქართველოს წარსული ძველი აკადემიები, ჩვენი სკოლები წარსულში და ის ტრადიციები და ისიც რომ აი დღეს უკვე მომზადდა ნიადაგი იმისათვის, რომ აკადემია გაიხსნას თბილისის საქართველოში. და ბოლოს ერთი ვიღაც მეცნიერი კაცი იყო თუ პრესის წარმომადგენელი იყო, ასაკოვანი კაცი იყო, ერთი მოგცალებით კითხვა დაუსვა უწმიდეს. თქვენ უწმიდესობა, ახლა ეს ძალიან კარგია, ჩვენ გვიხარია, რომ ასეთი რამ ხდება საქართველოში, მაგრამ ვინ გაუძღვება ამ სკოლას, უმაღლეს სკოლას. ეხლა ეს ისეთი კითხვა, და უწმიდეს ასე დაიწყო. ეს თარგმნიდა თარჯიმანი გერმანულად ხო და სახედარიო, როცა დიდ ტვირთს ეზიდებაო, პატრონიო კიდე უმატებსო ტვირთსო, რომ უფრო კარგად გაზიდოსო და და ამდენი ხანიო მე უფრო სემინარიას უძღვებოდა და გადავწყვიტე, რომ ესეც იმას მოვკიდეოდა. და ამ სახედარის სცენებაზე ისეთი ხარხარი ატყდა დარბაზში, მთელი ხალხი, ესე იგი, ერთი მე ვიყავი, არ მესიამოვნა კაცო,
სახედართან რაღაც შედარებას აქვს და ყველა იცინეს ისეთი ამბავი და გიორგი გვერდზე მეжда ცხონებული გიორგის ცინცაძე და რომ დაინახა რომ შეცვუნებული ვიყავი და გადმოიხარა სიცილით მითხრა მეუფეო გული არ გაიტეხო ალექსანდრე მაკედონელიცო სახედრების დონეზე უყურებდაო სწავლულებსო და ასე უყურებდნენ და ამან მეც გამაცინა და მეც ავყევი და აი ესეთ სიცილში და ხარხაში შვეიცარიაში მოხდა გაცხადება იმისა თუ ვინ გაუწყებოდა სასულიერო აკადემიას ჩვენში და იქიდან ნათლობას ავიდიო თუ რა იყო არ ვიცი და არ დამავიწყდა ეცეთ მაგრამ მე რო ჩაუკვირდი რამოდენად სიბზნე იყო ეცეთ ახალგაზრდა ვიყავი მაშინ ძალიან და ხლა მაინც ახლა აკადემიის ის და რომ ამას სიამაყე არ მოეგვარებინა ჩემთვის ხედავთ აი როგორი ის შედარება მოახდინა პატრიარქმა რომ და მე მივხვდი რომ ესეც საჭირო იყო ჩემთვის აი ჩემს სულიერობას გაუთხინდა იგი რომ ამას სიამაყე და ცუდმედიდურობა არ მოეტანა ჩემთვის ახალგაზრდა მღვდელმთავრისათვის ვისთან ერთად ღებულობს პატრიარქი ასეთ გადაწყვეტილებებს აი ვისი აზრია თქვენი აზრით ამ პერიოდში მნიშვნელოვანი მისთვის პრინციპული გადაწყვეტილებების მიღებისას როგორიც თუნდაც რექტორის არჩევა იქნება ეს თუ რომელიღაც ვთქვათ ეპარქიის შექმნა სხვადასხვა დროს აი როგორ მიიღება ეს გადაწყვეტილებები პატრიარქის გარემოცვაში ეპარქიების შექმნაში ნამდვილად ალბათ სხვებსაც უთან ხდება და შეიძლება საეროვნიც იღებენ მონაწილეობას, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ეს იყო მისი სუბიექტური აზრი, როცა ჩვენზე გაგა. და მე ჩაუკვირდით, ასე იყო საჭირო საერო მეცნიერი ვერ გაუწყებოდა სასულიერო სკოლას. იქ აუცილებლად სულიერი კაცი იყო საჭირო. აუცილებლად უნდა ყოფილიყო სასულიერო პირი. მისი წინამძღოლი. და თვითონ ეს გადაწყვეტილებამდე მისვლის პროცესი, რაღაც გადაწყვეტილებამდე მისვლის პროცესი ეკლესიაში ამ პერიოდში როგორ ხდება? რომ რაღაც ეს ყველაფერი პირობითად სინოდზე გადის? არა. სინოდამდე ყველა უკვე ბევრი რამ მოფიქრებული, სინოდზე ძალიან ცუდა გადის. იქამდე ხდება შემზადება, იქამდე ხდება გადაწყვეტილების მიღება, იქამდე მიყვანება ხდება ამისი და იქ უბრალოდ გაცხადება ხდება ხოლმე. ძალიან იშვიათად რომ ასეთი რთული საკითხები სინოდზე იქნას გადაწყვეტილი, უკვე იქამდე მოფიქრებული არის. ასე არის. კეთილი, მომავალზე მინდა გკითხოთ. ჩვენ ასეთი მასშტაბის ფიგურა დავკარგეთ ეკლესიის მწყემსთავრად. ახალი პატრიარქი გვყავს. და მე უსურვებ მას ხანგრძლივ და წარმატებულ პატრიარქობას. მაგრამ როგორც თავიდან თქვით და მე მგონი თქვენს დამეთანხმეთ, რომ ყველა პატრიარქის ცვლების დროს რაღაც იცვლება. მას შორის ისეთი პატრიარქის შემთხვევაში, რომელიც თითქმის 5-10 წლების განმავლობაში მწყემსთავარი იყო. თქვენი როგორც მღვდელმთავრის აზრით, რა შეცვლის პატრიარქის გარდაცვალება და რა უნდა შეიცვალოს თანამედროვე ეკლესიაში? იმისთვის რომ აღმოფხვრილი იქნას ის დანაკლისი, რაც საქართველოს ეკლესიამ პატრიარქის გარდაცვალებით მიიღო და არ შეფერხდეს ეკლესიის წინსვლა და განვითარება. სულ მახსენდება ესე იგი მისუწმინდესობასთან საუბარი მოსკოვში, აი ეს შიში და ის ტკივილი, რომელიც მან გამოთქვა იქ ჩემთან, მომავალთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, იცით აი მოწმენდესი პატრიარქი ილია, ესე იგი პატრიარქ მელქისედექთან ურთიერთობდა ეფრემის გამოსტილი იყო, ეფრემა შიამსა და მისი მღვდელმთავრობა ყველაფერი ეფრემის აი გამოცდობილი იყო, პატრიარქი დავითი გავლილი, ძველი ეკლესია მას გავლილი ჰქონდა. მოწმენდესმა ძალიან ბევრი კარგი ახალი დანერგა ჩვენ სულიერ ცხოვრებაში, მაგრამ იმ ძირძველს ის სათუთად უფრთხილდებოდა. მე უსურვებდი ეხლანდელ ეკლესიას, მოწმენდესობას, უწმენდესშიოს, რომ აი ძველ ეკლესიას მოფრთხილებოდეს. ძველ მათს აი იმ ტკივილებს, რაც დათმენილი ჰქონდა ძველ ეკლესიას, მელქისედექს რამდენი ტკივილები ჰქონდა, ეფრემს რამდენი სიმძიმეები
დავითის სისტკივილები მე მახსოვს აი ამ ძველ იმ ტკივილებზე დგას დღევანდელი ეკლესია ჩვენი. ეს არ არის მარტო დაუშვათ თავისუფლება და ის იმ ტკივილებზე დგას და ეკლესიას უსურვებდი რომ ამას გაფრთხილებოდეს იგი ძველი ეკლესიის მალს მოფრთხილებოდეს და რა თქმა უნდა ახალი გამოწვევების წინაშე იქნება ახალი რაღაც მისაგნები იქნება ახალი დასარგვენი რა იქნება ეკლესიაში მაგრამ იმას არ უნდა დავშორდეთ იმ ძველ ქართულ ეკლესიის ფესვებს ჩვენი ეკლესია ხვალდასი არ დააშოროს უფალმა ღმერთმა და უწმიდესი განასწიოს უფალმა ღმერთმა და დალოცოს. ეკლესია ძალიან კონსერვატიული ინსტიტუტია თავის თავში და ძველს არც დაშორდეს და ალბათ არც დაშორდება. ესე არის ეკლესიის ძველად ბედი, მაგრამ თქვენი აზრით სიახლე რა უნდა იყოს, რაც ახალი უნდა იყოს, რაც აქამდე უფრო ნაკლებად შეიძლება ჩანდა ქართულ ეკლესიაში. აი ხლა დღეს ძალიან გამიწიერდა ცხოვრება. დღეს ახლა საზოგადოების აზრი რომ არ გაითვალისწინო არ შეიძლება. ეკლესიას უსურვებდი რომ ამ ხალხს იმენაზე ელაპარაკოს, რაც მისთვის გასაგებია. მაგრამ იმას არ დაშორდეს. იმ ძირცველ საფასებს არ დაშორდეს იგი და მაგრამ ამათან სალაპარაკო ენაც უნდა ისწავლოს. დღეს მარტო ის სახარების ენა და ის არ გამოდგება ახლა ზოგჯერ ისეთია რაღაც უნდა გამოწებნო ისეთი რომ ესეც შეიფარო და ეს სიბზნეც მისცეს ჩვენს ეკლესიას რომ დღეს ამ გამიწიერებულ ადამიანს როგორ უპატრონოს მაგრამ ისე რომ იმ ძველს იმ სათუთსა და წმინდას არ დაშორდეს იგი ესაა ყველაზე მთავარი ეს უღრმესი მადლობა მეუფე ამდენი ხნის განმავლობაში საინტერესო საუბრისთვის რამე ხო არ არის ისეთი რომელზედაც კითხვის დასმა მე გამომრჩა მაგრამ თქვენი აზრით ამაზე დამატება მოუხდებოდა ჩვენს გადაცემას არ ვიცი იცით ეკლესიას აიწერან მიკითხეთ რას უსურვებდიო და ეკლესიას უსურვებდი რომ არენდოს ამ ქვეყნიურ წარმავალ პატივსა და დიდებას ნებისმიერ ჩვენ სულიერ ძმას ყველას უსურვებდი რომ ამ ქვეყნიურ ამაო წარმავალ ფუჭ დიდებას არენდოს არავინ ეს ძალიან დამარხულებელია სულისათვის და ისევ და ისევ იმ ძველი მადლის მოფრთხილება და სიყვარული შეაძლებინოს უფალმა ამას უსურვებდი ჩემ თავსაც უღრმესი მადლობა მეუფე აი ხარ წარმატებებს გისურვებთ მადლობა